ბატონო მარიამ. გისმენთ. გიორგი ვარ, ჭაჭულა, ზუგდიდის სამამულო ზედაქი. აჰა. გთხოვთ მოისმა პირბადე. არა. სამართალ დარღვევა არის. არა. მოიხსენით. არ გემორჩილებით. გასაგებია, თუ არ მიმორჩილებით, მაშინ თქვენს მიმართ დაიწყება სამართალწარმოება, ადმინისტრაციული სამართალწარმოება 174 10 აჰა. და თავისთავად დაჯარიმებით სასამართლოში იქნება წასადგინი. კი ბატონო. არ რა პრობლემა? არა, რა თქმა უნდა, არ გემორჩილებით. არ ხალხნო, არ გემორჩილებით. თქვენ ხართ არალეგიტიმური ხელისუფლების მიერ ხელდასმული პოლიცია, რომელსაც არ ვემორჩილები. რამდენიც გინდათ იმდენი მოდით, რამდენიც გინდათ იმდენი წერეთ და მერე თქვენ თვითონვე იკითხეთ. არ გემორჩილებით, არა. ბატონო მარიამ. არ გემორჩილებით. ხვალაც ვაპირებ, რომ დავარღვიო. მშვიდად ვარ. მშვიდად ვარ. ვისაუბროთ. მშვიდად ვარ. ჩვეულებრივად მაშინ მშვიდად ვარ. დაიწყება ადმინისტრაციული სამართალწარმოება. მე მშვიდად ვარ. გასაგებია. მაშინ დავიწყებთ და დაბარებული იქნები შესაბამისად. უცებ არ მოვიდე ახლა, მადლობა, არც მოვალ. ბალაკლავაზე? კი. კაი, მეც ვიკეთებ, შეგიძლია ჩაწერო. გაჩე გიო, გაჩე, მოდი კიდე იკეთებს, მოდი. მერე რა მიზნით? ქალბატონო, თქვენი სახელი? არის ჩემ სახელი. სახელი რო წარმომიდგინოთ? კერენ. კერენ, ქალბატონო კერენ, გიორგი ვარ ჭაჭულა, ზუგდიდის სამართლოს დეტექტივი. გესმით ხო ჩემი საუბარი? კი, რა თქმა უნდა, არ უნდა მესმოდეს, არ უნდა მესმოდეს საუბარი. პირბადე, ნებისმიერი სახის. თქვენ გესმით თქვენი საუბარი? შალვაც მოვიდა. მაშინ რატომ მომიწერეთ რა, აი ხო და უნდა მოიხსნათ ეს პირბადე სახის დამხარავის საშუალება რაც კი არსებობს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებზე არ ეგუქრებს ამას. 174 პრიმ მეხუთე ნაწილი. და თუ არ მოიხსნით, არა, არ თქვენს მიმართაც დაიწყება სამართალწარმოება. არა, არ ვეხსნი, არ ვაღიარებ თქვენს დაიწყება თქვენს მართაც სამართალწარმოება და თავისთავად დაბარებული იქნებით, როგორც მარიამი და როგორც თქვენ დაბარებული, მე მესმის როგორც თქვენ დაბარებული იქნებით, ასევე ადმინისტრაციულ სამართალწარმოებას რა და არ გაიხარეთ. წასადგინად მერე სასამართლოში თავისთავად იქნება პროცედურა. გაიგეთ ხო? რა თქმა უნდა, თქვენც ხო გაიგეთ? მე გავიგე. რო არ ვაღიარებთ ამ კანონს და ქალბატონი კერენი დაბარებული იქნებით თავისთავად. გასაგებია.